ევერე საქართველო ჩემო შვილი ვარ შენი. ისტორია დაწერილი 1000 მტრის წინაშე. უფლის ქალთას დაგიდიაო დიდ განვებინა. შენს ქარებთან, შენს კედლებთან ომი ბევრმა ათეხა. შენი უძლეველი სული მთერმა ვერსად გათეხა. თავს არავინ იზოგავდა არც შვილი და არც დედა. ბაღით არის შემოსილი შენი ყველა ქალაქი. აოხრება ბევრმა ცა და სათითაოდ ამათი, მაგრამ ვერაფერს აქლებენ. ნაკურთხია ქვეყანა, აქ დიდიც და პატარაც რწმენით არის ღმერთთანა. აქ ეძამა ბევრი შვილი, ბევრი მეფის მემკვიდრე, აქ დედაა განძირული და ცხრა ძმა ხერხეული ძე. აქ ერეკლე, აქ ვახტანგი, აქ დავითი გაზრდილა. ქვეყნის საზღვრებს მათი გვარი გმირობის ხმით გასცილდა. სამოთხეა ეს ქვეყანა თავისა და წესებით, სტუმართმოყვარე ერია თავის განაწესებით. ქვეყანა, სადაც დედას სადღე გრძელოს უძღვნიან. ქვეყანა, სადაც მამას ქედს პატივით უხრიან, სადაც ქალი სილამაზეს გრძნობას ლექსად უხსნიან. ქვეყანა, სადაც ყველა ერთგულია რწმენისა, სადაც ეკლესიის კარი კარი არის ბერისა. ეს ქვეყანა ქალთა არის ამ ქართული ერისა. და სიმღერის დასაბამი უნაკლო სიმღერისა. აქ სიონი აგებულა, აგებულა სამება, სადაც ბევრი გალობაა საგულო და სასულო, საქართველოს სიყვარულო ქვეყნის გარეთ გასულო. ე ჩემო სამშობლო, საქართველო, შვილი ვარ შენი. ქვეყანა, სადაც დედას საგნე გრძელოს უძღვნიან. ქვეყანა, სადაც მამას კედს პატივით უხრიან, სადაც ქალი სილამაზეს გრძნობას ლექსად უხსნიან. ქვეყანა, სადაც ყველა ერთგულია რწმენისა, სადაც ეკლესიის კარი კარი არის ბერისა. ეს ქვეყანა ქალთა არის ამ ქართული ერისა. და საქმისი დასაბამი უნაკლო სიმღერისა.